ესე იგი იესოს ლოცვას როცა ვამბობს კვნილზე ასჯერ დიდი დრო მჭირდება დაახლოებით საათ ნახევარი და სწორია ამდენ დროს რო ვანდომებ. ახლა მე რო ამას წინათ ფიქრობდი, ახლა საათ ნახევარი ასჯერ ლოცვას არ უნდა დაჭირდეს. Ну, ასჯერ საათ ნახევარი 90 წუთია, ესე არ არის? Და ასჯერ, ესე იგი ნიშნავს, რომ ერთხელ იესოს ლოცვის თქმას ერთი წუთი სჭირდება, ერთი წუთი აბარაში სჭირდება. უფალო იესო ქრისტე, ძეო ღვთისაო, შემი წყალე მეცოდვილი. ერთი წუთი ხო არ გავიდა? მithumedes ბერძნები კიდე უფრო მოკლედ ამბობენ. უფალო იესო ქრისტე, შემი წყალე მე. არ ჭირდება. ასე რომ აი ამ ადამიანმა ჯობია მოძღვარს შეეკითხოს, რომ ლოცულობს ეს კარგია, მაგრამ ესე ზოგადად ასე პასუხის გაცემა არ ვიცი. Tu zogadat ekha mat mozgrisgan mitsamuli aks aseti lotsaro da ushat saat nakhvari una ilotsos es sva sakitkhia magram asjer iesos lotsis tkmas ar ar chirdeba saat nakhvari tumsa tu ilotsos es zalyan kargia ara ხომ არ ამუშავლობა? ის კნილი იმისთვისაა, რომ პირიქით დათვლაში ხელი დრო არ დაეკარგოს კიდე. დრო არ დაეკარგოს, ყურადღება არ გაეფანტოს და ამით დათვალოს და ის კნილიც იმიტომ არის, რომ ლოცვაში მიეხმაროს, განა იმიტომ რაღაცა ხელი შეუშალოს და ის კნილი რო არიყოს, ახლა წარმოედგინეთ, უნდა ითვალოს 67-ჯერ თქვას, 72-ჯერ, 79-ჯერ და ციფრებზე იფიქრო თუ ლოცვაზე იფიქროს, ეს არის და სკნილი გონება იფანტება და სკნილი არ უფანტავს გონებას, სკნილს მიყვება, მიყვება და ლოცულობს. რა? ხო, ხო, არ ვიცი. არის რომ 33, არის რომ 50, არის რომ 10-ია, არის რომ 200-ია. მაგრამ ეს სკნილი მაინც უფრო, ახლა ჩვენ რო ვთქვათ, უფრო მონაზონებისთვის არის განკუთვნილი. Ну, ბერებსაც გულისხმობ, ხა მონაზონი ზოგს გონია მარტო ქალია მონაზონი. მონაზონი მარტო მცხოვრებს ნიშნავს. მონოს არის ერთი, ზოი ცხოვრება, მონაზონი არის მარტო მცხოვრები, ეს გინდა კაცი იყოს, გინდა ქალი. ხო. და ძირითადად მაგათვის არის. მაგრამ თუ ერთის კაცი ამას ასრულებს, ეს ცუდი კი არ არის. მაგრამ მან ისე უნდა გააკეთოს, რომ ხებს ესე თვალებში არ უნდა მიუტანოს, რაი მე სკლინზე ლოცულობ, ესე არ უნდა გააკეთოს. ჩაიდო ჯიბეში ან სახლში, როცა მარტო იქნება და ილოცოს. ეს ამპარტავნების გამო ზოგს ასე აქვს, რაი სკლინზე ლოცულობს და მithumedes ახალმოსა სკლინზე ლოცულობს და არ იქა ეხა, რა? რა? ხო. მე ესეც გამიგია, რომ მონასტერში ესე იგი პირველად მისულ ადამიანებს კარგად აჭმევდნენ. კარგად აჭმევდნენ, რომ ესე იგი არ ქონოდათ ხიბლის მომენტი, რომ აი მე ხა მარხული ვარ, კარგად აი მაცღარი რომ უნდა ყოფილიყო რა. სპეციალურად. იმიტომ რომ მას ფთები არ გამომმოდა, რომ ენახე როგორი მარხული ვარ. ზოგადად ესეთი ტენდენცია ხომ თავიდან რომ მიხვალ, ბევრი გინდა ილოცო, საერთოდ არაფერი არ ჭამო. და ასწავლინენ, რომ მარტო შენდობა ეთხოვათ. აი ეს რომ თავარია სიმდაბლე შენარჩუნებული იყო. თავარი იქ არ არის ღვაწლი. ის ღვაწლი თუ ამპარტავნებაში აგდებს ადამიანს, ჯობია არ იყოს. ჯობია ესეთი რამე გააკეთოს, რასაც სიმდაბლეში მოყავს ადამიანი. ვიდრე რაღაცები აკეთოს თავისი ნებით მithumetes და სიმდაბლეში სიმდაბლე დაეკარგოს.